ალილო და აი ალილო დაო ქრისტეს მახარობელნი ვართ, ქრისტეს შობას მოგილოცავთო, ალილო და აი ალილო დაო 25 დეკემბერსა ქრისტე იშვა ბეთლემშინაო, ალილო და აი ალილო და ანგელოზნი უგალობენ დიდება მაღალთაშინაო, ალილო და აი ალილო და ეს რომ წემსებმა გაიგეს, მივიდნენ და თაყვანისცეს, ალილო და აი ალილო და ვარსკვლავები გწინვალეს. მალად დაეწარით, ქრისტე შობილიყო შეგულეთი და ქრისტე შობის ამ დღესასწაული დამარცხებულიყოს პანდემიაც და ყველაფერი უმეტულება რა ჩვენთან ხდება. ვერტო დაგვილოცი აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა, მთავრობა, ყველა. ჩვენი ქვეყნის გამწვიანება და გამწვინება. ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, ყველას, ვინც 7 იანვარს აღნიშნავს შობის დღესასწაულს, მილოცავ შობას. ვუსურებ, რომ იყოს ჯანმრთელი, იყოს ბედნიერი თავის ოჯახთან ერთად და გქონდეს ის სიხარული, რომელსაც ესეთი დღეები გვანიჭებს ჩვენ. ასე რომ კიდევ ერთხელ ყველას მინდა მიულოცო, განსაკუთრებით ჩვენს თანამემამულეებს საზღვრებს გარეთ, ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს. აფხაზეთის მთავრობის სახელით თითოეულ დევნილ ოჯახს და სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული, ვუსურვო მათ უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა, მშვიდობა და გაერთიანებულ საქართველოში ცხოვრება. ყველას ულოცავ ქრისტე შობის დღესასწაულს, რომელიც გამორჩეულია თავის შინაარსითაც და მისი ფორმითაც. წლების მანძილზე ჩვენი უწმინდესის კურთხევით აღდგა ალილოს ტრადიცია, თუმცა უკვე მეორე წელია სრული რეგულაციების დაცვით შეზღუდულად ტარდება. დღეს ორი ლოკაციაა გამორჩეული, სამების საკათედრო ტაძარი და რესპუბლიკის მოედანზე, სადაც მოქალაქეებს საშუალება აქვს მოიტანოს ნობათი, რომლებიც შემდგომ დღეებში გადანაწილდება სხვადასხვა დაწესებულებებში. დღეს აგრეთვე ჩვენი პატრიარქის კურთხევით 2 საათზე დაიწყება მსვლელობა, ქალაქის კურთხევა. პირველ რიგში მიულოცავ სრულიად საქართველოს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. სამწუხაროდ, აღნიშნული პანდემიიდან გამომდინარე უკვე მეორე წელია სახეცვლილი ფორმატით მიმდინარეობს ჩვენი საზეიმო მსვლელობა, საზეიმო ალილო. კარავში შემოსული შემოწირულობა გადახარისხდება, გადანაწილდება ბავშვთა სახლებში, მოხუცთა თავშესაფრებში, სასჯელ ასრულების დაწესებულებებში და თითოეულ მათგანსაც მიულოცავთ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. მეც გილოცავთ. ძალიან მიყვარს ალილოზე მონაწილეობა. მეოთხე წელია რაც უკვე ვიღებ ამ ყველაფერში მონაწილეობას. ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია, რომ ესე მოსწონ სხვებს ჩემი დამზადებული საჩუქრები. გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. ქრისტე იშვა ბეთლემშინაო.